2003-დან 2012 წლამდე რუსული კომპანიების საკუთრებაში 30-მდე ქართული კომპანია გადავიდა. ეს ინფორმაცია დღეს ქართული ოცნების Facebook-ის გვერდზე, ბიზნა ივანიშვილის Facebook-ის გვერდზე გავრცელდა, რაც შეეხება არგუმენტად მათ ამ შემთხვევაში საჯარო რეესტრის მონაცემები მოხავთ. რუსეთზე გასხვისებულ კომპანიების ნუსხაში ქვეყნისთვის სტრატეგიული ობიექტებიცაა. მათ შორის საუბარია ისეთ კომპანიებზე, როგორებიცაა Georgian Water and Power-ი, ასევე Azoti, Kvarciti, Zestafoni, Sfero და ქართული ჰიდროელექტროსადგურების დიდი ნაწილი. ეკონომიკაში საქართველოს ამ წლების განმავლობაში სრულიად ღია პოლიტიკას ატარებდა და მათ შორის რუსული კომპანიებისათვის არავითარი აკრძალვები არ ფუნქციონირებდა. თუ რა თქმა უნდა, ეს რუსული კომპანიები ქვეყნის სტრატეგიულ ინტერესებთან ამოდიან წინააღმდეგობაში.